Я на грузинском, а Гузель на русском, окей? ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის და რეზი, ძალიან დიდი მადლობა უფრო, ძალიან დიდი. შემთხვევითი არ არის, რომ თოჯინების თეატრში თოჯინები მოხვდნენ, მეთანხმები. იმიტომ რომ ეს იყო თოჯინების პერფორმანსი. Это был кукольный перформанс, да? Соглашаетесь, да, со мной? Они были куколки, да? ეს არ იყო მხოლოდ პოდიუმი. ეს არ იყო მხოლოდ გაიარა და გამოიარა. ეს იყო პერფორმანსი, ეს იყო მანიფესტი თავისუფალი ქალის. ქალი, რომელიც კეკლოცია, ქალი, რომელიც ეთამაშება სამყაროს, ქალს, რომელსაც უყვარს სიცოცხლე. ქალის სილამაზეს ასაკი არა აქვს. არც 17 წელი, არც 20 წელი და არც 50 წელი. მე 50 წლის ვარ, ესე იგი მე ძალიან ლამაზი ვარ. ამიტომაც არის, რომ პოდიუმზე დგას ყველა ასაკის ქალი. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ბათუმს, ძალიან დიდ მადლობას ვუხდი აი ამ სცენას, ამ თეატრს, აი ამ თოჯინურ გარემოს, რომ დღეს აი ეს ჩემი პერფორმანსი, რომლისთვისაც მე მზადდებოდი მთელი სამი თვე, აი ესე ლამაზად შედგა. გუზელი, შას.